მოგესალმებით. მინდა ერთი ჰიპოთეზა გაგიზიაროთ. ეს მხოლოდ ავტორის აზრია და ის არავის არაფერს არ ახოს თავს. თქვენ შეგიძლიათ რომ სხვანაირად იფიქროთ. ასე რომ, თქვენ ყველას გსმენიათ იმის შესახებ, რომ არსებობს ბევრი რეალობა, ანუ როგორც მას უწოდებენ, პარალელური სამყაროები. პარალელური სამყარო არის რეალობა, რომელიც განსხვავდება თქვენისგან, მაგრამ მიმდინარეობს თქვენი მონაწილეობით. მაგალითად, ამ რეალობაში თქვენ ხართ ღარიბი მასწავლებელი, სხვაში მდიდარი ბიზნესმენი, მესამეში უიღბლო ინვალიდი. ასევე შეიძლება იყოს ბიზნესმენი, რომელსაც ორი შვილი ჰყავს. სხვა რეალობაში კი იგივე ბიზნესმენი ხართ, ოღონდ შვილების გარეშე და ასე შემდეგ. ყველა ეს სამყარო არის სიმულაცია, რომელსაც მართავს მატრიცა. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი, რომელიც შექმნა არქიტექტორმა. ვინ არის არქიტექტორი? ეს არის ის, ვისაც ჩვენ ვუწოდებთ ღმერთს. თუ მივიღებთ უსასრულო სამყაროების სიმულაციის ჰიპოთეზას, გამოდის რომ ადამიანი უკვდავია. რას ნიშნავს უკვდავი? იკითხავ თქვენ. მოდით აგიხსნით. მაგალითად, თუ ადამიანი, დავარქვათ მას ფრედი, ასე რომ როდესაც ფრედი კვდება ამ ცხოვრებაში, ეს ხდება მხოლოდ ამ რეალობაში. ის რომ გაქრება მხოლოდ მისი ნაცნობები შეამჩნევენ, მაგრამ ფრედისთვის არაფერი იცვლება. ის ვერც კი ამჩნევს ვერაფერს, რადგან უბრალოდ გადაერთო იმ რეალობაში, სადაც ის ოცხალია. მაგალითად, ადამიანი ავად იყო და გარდაიცვალა. ხდება გადართვა სხვა რეალობაში შეუმჩნევლად მისთვის. იმ სხვა რეალობაში ის განიკურნა და ცხოვრობს შემდგომ და მისთვის არაფერი შეცვლილა. ეს ხდება მყისიერად. დროში უკან გადასვლით 9:00 საათით ან 1 საათით. თქვენ ალბათ ხშირად შეგინიშნავთ შემთხვევები, როდესაც ადამიანს დაუსვეს სასიკვდილო დიაგნოზი, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ ის იკურნება და ყველა საშინელი დაავადება ქრება. ექიმები გაოცებით უყურებენ, როგორ მოხდა რომ გაქრა ყველა დაავადება, რომელთა განკურნებაც უბრალოდ შეუძლებელია. ეს არის სწორედ ასეთი შემთხვევა. ადამიანი მოკვდა სხვა რეალობაში, მაგრამ გადაერთო ამაში და განიკურნა. ან მაგალითად, ადამიანმა გადაწყვიტა თავის მოკვლა, თავის გახვრეტა ტყვით. საკუთარი თვალთახედვიდან ის ყოველთვის მოხვდება იმ რეალობაში, სადაც ცოცხალი რჩება. ანუ ჩვენს რეალობაში ის მოკვდება ჩვენთვის, მაგრამ მისი თვალთახედვიდან ყოველთვის მოხვდება ჩაჭედვა პისტოლეტში. ან გადაიფიქრებს, ან კიდევ რაღაც შეუშლის ხელს ამის გაკეთებაში. ის უბრალოდ გადაერთვება სხვა სიმულაციაში, სადაც იფიქრებს, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა. და ეს ხდება უსასრულოდ. რომ უფრო გასაგები იყოს, ცოტა სხვაგვარად აგიხსნით. არსებობს გარკვეული საინფორმაციო სივრცე სიმულაციისთვის. მასში მაგალითად 100 ვირტუალური სამყაროა. თითოეულ სამყაროში ვართ ჩვენ ყველა. შენ, შენ და შენს. თითოეული ცალკეული სამყარო და ის ცხოვრება გავს ამას, რაც ჩვენ ვიცით. მაგრამ სცენარი ყველასთან განსხვავებულია. ყველა ამ სიმულაციაში არის მხოლოდ ერთი ნამდვილი შენ და ის იმყოფება მხოლოდ ერთ სამყაროში. მაგალითად ამაში. დანარჩენ სამყაროებში შენ უბრალოდ ბოტი ხარ, რომელიც ცხოვრობს თავისი ცხოვრებით. ზოგჯერ უყურებთ ადამიანს და ვფიქრობთ, რომ ის თითქოს ცარიელია და იქცევა როგორც უსულო ბოტი, მაგრამ ის ბოტია მანამ, სანამ მისი რეალური მე არ გადაერთვება მასში. მისი რეალური მე უბრალოდ სხვა სიმულაციაშია. ამ ჰიპოთეზის თვალსაზრისით, დეჟავიუ არის ერთი და იმავე სიტუაციის განცდა სხვადასხვა რეალობაში. თუ ყველა 100 სიმულაცია დაახლოებით მსგავსად მიდის ერთ კალაპოტში, მაშინ მაგალითად ამ ცხოვრებაში ფრედი მივიდა მაღაზიაში და როცა შედიოდა იატაკზე ფული დაინახა. აიღო ის და ამ მომენტში მასთან მივიდა ადამიანი და ჰკითხა: "რომელი საათია?" დეჟავიუს ფაქტი იმაშია, რომ სხვა რეალობაში ბოტმა უკვე გააკეთა ეს და შენ განიცადე რაღაც მსგავსი მოგონებისა, რადგან რეალობები დაკავშირებულია ერთმანეთთან. რა თქმა უნდა, თქვენ იკითხავთ: ისინი ვინც სიბერით კვდებიან, მათთან რა ხდება? არა, ყველაფერი ასე უნდა იყოს. სიბერი არის საბოლოო მიზანი, დაგეგმილი შემქმნელის ან მატრიცის არქიტექტორის მიერ. მხოლოდ თუ შენ კვდები საკუთარი ნებით, გეძლევა რაღაც მსგავსი შანსისა, განიცადო ცხოვრების მთელი სიღრმე. ამიტომ გადაგრთავენ სხვა სიმულაციაში. შენ უნდა ასე თუ ისე მიხვდე ბოლომდე. მაგრამ რატომ? შემქმნელი მხოლოდ ასე შეძლებს გაიგოს, რა არის ადამიანი და ეს სიმულაციების მოდელი დაეხმარება მას ამაში. შემქმნელი არ არის ის, რასაც ჩვენ ვფიქრობთ მასზე. მას არ შეუძლია აზრების წაკითხვა ისე, როგორც ჩვენ ეს წარმოგვიდგენია ახლა. მას არ ესმის და თუ გაგიმართლებს, ის შეგამჩნევს და გაიგებს შენს ხმას. მაგრამ მაინც რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო? რისთვის? შემქმნელი გაიგებს, რა არის ადამიანი და მე რა? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მხოლოდ პროტოტიპი ვართ და შემქმნელის გეგმაშია რეალურად შექმნას ადამიანი. მაგრამ რომ არ გააკეთოს ეს უაზროდ, მან გადაწყვიტა შექმნას სიმულაცია. მაგრამ ყოველთვის, ყველა სიმულაციას და რეალობაში ჩვენ ვარანადგურებთ საკუთარ თავს. ყველა პირობით 100 სიმულაციას აქვს ერთი და იგივე დასასრული. განა შეუძლია ღმერთს, რომელიც ხედავს ყველაფერ ამას, შექმნას ნამდვილი ადამიანები. პასუხი მგონი ყველასთვის გასაგებია. რატომ უნდა შექმნას შემქმნელმა რაიმე ფიზიკურ სამყაროში? ჩვენ, დედამიწა, ცხოველები და ფრინველები, ბუნება და ყველაფერი დანარჩენი. თუ შესაძლებელია ამის გაკეთება ვირტუალურ სიმულაციაში და შედეგის ნახვა.
ერთი სიმულაციის შექმნა და მისი გამრავლება კიდევ 99 მსგავს სიმულაციად გაცილებით ადვილია. მაგრამ ბევრი იტყვის, რა გამოთვლითი სიმძლავრის უნდა იყოს კომპიუტერი, რომ შექმნას ჩვენთვის ამდენი სამყარო. მაგრამ თქვენ გავიწყდებათ, რომ ჩვენ ვიცით გამოთვლების შესაძლებლობების შესახებ მხოლოდ ჩვენი რეალობის თვალსაზრისით. მაგრამ ვიღაცისთვის ჩვენი სიმძლავრეები იგივეა, როგორც 90-იანი წლების კალკულატორი. გესმით, რაზეც ვსაუბრობ? ჩვენ ვერ ვხედავთ და არ ვიცით იმაზე მეტი, რაც შევიცანით ჩვენს რეალობაში. ხომ შესაძლებელია, რომ სწორედ ჩვენი რეალობაა განვითარების თვალსაზრისით ყველაზე წარუმატებელი და ჩვენი ტექნოლოგიები საშინლად პრიმიტიულია. თუმცა ჩვენთვის ისინი თითქმის ღვთაებრივ დონეზეა. მაგალითად, რომ გავიგოთ არქიტექტორის ტექნოლოგიების შესახებ, ჩვენი მეცნიერები უბრალოდ გაგიჟდებოდნენ ინფორმაციისგან და საერთოდ ვერაფერს გაიგებდნენ იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობს ყველაფერი. ამიტომაც ამბობენ მეცნიერები, რა სიმძლავრის უნდა იყოს კომპიუტერი, რომ შექმნას ასეთი სიმულაცია. მაგრამ კვლავ ისინი ადარებენ ჩვენს პრიმიტივს არქიტექტორის ტექნოლოგიებს, როგორც უკვე ვთქვი. თავარა სიბერემდე მიაღწიო, მაგრამ რა არის დაბადება? როდესაც ადამიანი სიბერით მიდის ამ ქვეყნიდან, ის ხელახლა იბადება და ასე წრებრუნდით. მაგალითად, თქვენ გეყოლათ ბავშვი. ეს ნიშნავს, რომ სხვა ან იმავე სიმულაციაში მან მიაღწია ფინიშს. რაც ყველაზე საინტერესოა, ბავშვებს ჩვენ არ ვასწავლით. მათ უკვე ყველაფერი იციან დაბადებიდან, მაგრამ ეს არ ახსოვთ. ჩვენ მხოლოდ ვეხმარებით მათ გაიხსენონ ეს. გესმით აზრი? რაც შეეხება ძილს, ეს არის სხვადასხვა სიმულაციებიდან სცენარების ნაწყვეტების ხილვა. ზოგჯერ შეგიძლია ნახო სცენარი და ის ახდება. ჩვენ ამას ვეძახით წინასწარ მეტყველურ სიზმრებს, მაგრამ შენ უბრალოდ ნახე ის, რაც უკვე მოხდა სხვა სიმულაციაში. რაღაც დეჟავიუს მსგავსი, ოღონ ძილში. აი ასეთი საინტერესო ჰიპოთეზაა, მეგობრებო. მე მგონია, რომ მას აქვს არსებობის უფლება. რას ფიქრობთ თქვენ ამის შესახებ? დაწერეთ კომენტარებში. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ ვიდეოს საინტერესოდ მოგეჩვენათ, დაუჭირეთ მხარი ლაიქით. თქვენთვის ეს მარტივია. მე კი სტიმულს მაძლევ შემდგომი ვიდეოებისთვის და დაეხმარება ვიდეოს, რომ წინ წაიწიოს. და გამოიწერეთ არხი, თუ ჯერ ეს არ გაიკეთებიათ. თქვენი ყავით არხზე სამყაროს საიდუმლოებები. დროებით.